ვენა ვერ შრომენ. ეხლა სხვა რა მაგის ის არ ვენა კითხავ, ვენა. თვითონ გუშინდელი მოთრეული, შენ ხო არ გონი აქაურები არიან. ჩამოთრეული, რა ვიცი, საიდან მოეთრე. ხვალე დაგიდგები გვერდში, ხოლო იქ ახლა ბარიკადებს ნუ აშენებ. სადა? აი აქ. არ მინდა, არა, ამას სკამებს ვყიდი, მე არ მაწყობს, პირიქით უნდა მოვისორო. ვაიმე გიყრის, შენ შენი შვილი გიყრის, მაგას დათო. არ გიჩერებს შიგნით. რა ამხორდება შიგნით გვერდზე მოდევი და გაკეთებ თანდათან. რა არის ეგ? მოიცა, ის შვილი გიყრის, შენ დათო რა. შენ ეხლა ნის თქვი რომ აქ რო მე მქონდა სკამები, ამ შულენმა გადაყარა? ხო, შვილი არ გიშლის, კაცო, არა, წაიღე, გადაყარე. ეგ სკამები რო იყო, ამან დაყარა იქ თქვენ? არა, ის მე გადმოვალა. ხო. ხო, ხორიგებული იყო ასე და ის იქინე რომ არის მომისმინე. მე იმას ხანდიხანი ეგ ვხმარობ. იქ კატები შედიან, იშხებიან, დედოკატანი სჭერს ყველა იქ არის. რა მაინდა-მაინც იმ ფორთოშკას ჩააცივდი იქ ახლა იმას იმოჩერდია. ხო, რა არის, იცი, რომ მოვა ადამიანი და რო ნახავს იქა დაწყობილს. ვისია ესე კაცო რა რას გავს ესაო? მანახე რეესტრისი ხო. მანახე შენი კაცმა არის. რა ვანა? მანახე რეესტრისი გიშლიან ასე ახლა მოდის ადამიანი ჩხუბობს. შენ ხო ხო და რა ვქნა მითხარი? შემოუღობავია და ახლა შემოუღობავია. ხო და უნდა მიხვდი ახლა. არა, თქვი ლაპარაკ არ მინდა ესე, მითხარ. ნახე კაცო, აგე რა ეს კი არა, არ მინდა, მიეცი, მიეცი. რა გაჩვენ? არ მინდა, მინდა. ხო, დიდი ნახაზია ეს. მომისმინე, ექსპერტიზა. ლაპარაკი გესმის? საბუთის გარეშე ნურავის ნუ დაუჯერებ გურამი. რო გეტყვის ეს ჩემიაო საბუთი თუ არ წარმოგიდგინა, ისი არ არის ეგრე. მე არ დავდივარ კაცო, საბუთი ვაფშე არ მინდა, არ მინდა. რო არის. რეესტრი რო გატარებული ყველა. ეს არის აგერ სამხარაულის ექსპერტიზა და არის აქ ნახაზი და ყველაფერი. და ფოტოებიც არის და სულ ყველაფერი. ვანახებ შეხედავს უფრო. დავანახო ლამ. კაც, რეესტრის იმაში როა, ხო, გეუბნება, გატარებული. ვიღაცა არა მაგენიში არ არის. აგერ არის, რაღაც ნახაზი, აგერ საკადასტრო კოდებია და ყველაფერია რა. ხო იძახ, განათლებული ვარო და. შენი მჯერა, არ მინდა. ჯერა რა არის კაცო, საბუთი ნახე. ეგრე ისიც ლაპარაკობს, რა ქვია, როსტიაშვილი. მაგრამ ხო უნდა ნახო საბუთი. არ მინდა, მიეცი, მიეცი, მიეცი. მიეცი ისე კი არ არის, მაგე კაცო, გაიგე. ეს არის ჩვენი საინვესტიციოდ არის. დაჯე მან, დაჯე, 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 დაჯე. ნაწვალები აქა ორი სასამართლო იყო. გაჯე, გაჩუმდი კაცო, ვა. გაჩერდი რა დინა ახლა, უნდა მოусმინო ადამიანს, ელაპარაკე ქართულად, სომხური არ ვიცი. არა, მოსმენ არ მინდა, ვერ გაიგე. რა ვიცი კაცო. არ მინდა. ვერ გებულობთ ვერაფერს. გეუბნები, ვა. აგერ ვლაპარაკობ ამას. კი ბატონო, მაგრამ საბუთს გაჩვენებ აგერ. არ მინდა საბუთი არა. ხო, თუ გაჩვენებს კი ბატონო, მაშინ, მაგრამ არა აქვს საბუთი იმას. 24 კვადრატულზე დგას ეს რაც ხარ. ეს. ვინაიდან აქ ჩემი ნინო რა არის? და საკრებულოში შევიტანეთ ჩვენ ყველაფერი და ყველაფერი განიხილენ, ჩემს ვიღარავის უკითხავს. ადგენ და შეიტანენ ის ისტორიულ რაცოს უძახიან. მოიცა, შენ ვიზე თქვი, აბა ის არისო, ცუდად არისო. მომისმინე ისტორიულში შეიტანენ, იმიტომ რომ ნინო რო იყო გმირი. აქ გაკეთდება სტენდი. ამას მე ახლა ეს დანგრეული არის. აი ეს მოცილდება ამას, ამეევსება ესე, ყველაფერი აქ. მოიცა, შენ ზეიდან დაედგმება რაც იყო ზედ. მოიცა, უფროსზე იძახი, ცუდად არის. არ მაქვს. გეგე? ის შენზე, შენს ედგმება ჩემი შვილის სტენდი. შვილიშვილზე. სად იყო? სად იბრძოდა? ის კი არა, აგერ ლამრო, ლამრო. ხალხის გამოკრული. ყველაფნაირად პატივს ცემენ ამას. ამას გააკეთებენ. ხო და ამას ცხვირში აჩვენე, უთხარ, აი ეს ჩემი შვილი იყო, თქვენ ვინ ხართ? აი ეგ გმირი იყო. თქვენ ნარკომანი მოიცა და ის როსტი იმასთან მეგობრობს ხო შენ? ვისთან? შენი შვილიშვილი როსტიაშვილებთან ხო მეგობრობს დათო? რა ჩემი საქმეა? ეგ არის ხო, მაგრამ ეგ ეუნება ეგა რომ ბაბუა შენს გამოუყარე ყველაფერი რომ აქ დააწყო მერე შენ და მერე მე აქა ხალხი ხო უნდა მოვიდეს კაცო. ხო. ახელებენ, აგულიანებენ. ხო, ის არის, ის ზემოქმედებს შენ შვილიშვილზე. და ის ისევნებოდა. ჩემ ბიჭს ეუბნებოდა. ხო, ზემოქმედებენ. გამეიტანე ნახვევი რომ შევწუხდით ჩვენ. ხო, მარინა იძახოდა კაცო. გამეიტანე. ეგ ჩემი დეგენერატი. ამათ უსმენს არა? ამათ ჭკუაზე დადის ეგ ეგ. მათ აჭამონ მაშინ დენი გადაიხადოთ თუ ეგენი ეგეთი ჭკვიანებია და თუ ესენი კარგებია ამისთვის აჭამონ გადაიხადონ დენი, გაზი, ხო კაი ხალხია. რა ის დენს გადაუხდა, კაპიტ კი არ გამიგონია, ამას ეუბნებიან სულ ეგ იქით წინებზე გამევიდა. ადრე ერთხელ გავიგე მე რომ ამას ამ დეგენერატს ქოქამე, ეს მოდის ჩემთან. ხო, თუ ეგეთი კარი აიღოს და იქ იცხოვრობს მაგათთან იყვნენ. რას აძლევს, რას ღებულობს მაგენიდან მაგ? იცი, ესენიო, ჩემიო ძმაკაცები არიან, მე მეთქვა. დავაჯი მაგათა და მაგის ძმაკაცებს კიდე. კი, მაგრამ რას აძლევს ესენი, ეს ისინი, ეს კითხე მე რას ეს კრიმინალური ოჯახი, დამნაშავე ოჯახი. იმას რატო არ იკითხე? მე მეკითხე. მე არაფერ, ამასთან მოვიტაგერე და ფული აჩუქა ამან კაცო. თანხა ჩვენ თვითონ გაჭირვებული ვართ, მაგრამ მაგენი ერთ კაპიკს მიცემენ, მე არ ვიცი ახლა. მაგენი არაფერ, როსტიაშვილი მაგათ ფული ვის აჩუქე? ფული ვის აჩუქე? შენ შვილიშვილს ხო აჩუქა კაცო. ვის და მაგას? ვის მაგას ვერ შვილიშვილს აჩუქა და მაგენი თუ აჩუქებენ როსტიაშვილი ან სამსიანი გადასარევად რო ცხოვრობს. არაკლი არაფერი თუ აჩუქებს ერთ კაპიკს. რა ვიცი მე მაგენი რას გაჩუქებენ. აქეც კიდე არც არც ვინ რას ღორები მე არ არიან. ვიცი რას ვინც რა გაუმაძღარი ხალხი. მაგეთ ნახათ იყო და ლარიანი არ მიცა არავინ. რაც მისცა არ ვარგანან არ ვარგანან ვინ ისმის ლარი. მეგობრობა არ იციან მაგენმა და არც მეგობრობა. მეზობლობა არ იციან თქვენ. მეზობლობა კი არა. ადამიანები არ არიან ეგენი. მაგათთან ვინ მარტო ნარკომანები აი აქ გროვდებენ. აი ეგ არის მაგათი ბუდე, მაგათი ძმაკაცები. ხო, ომის ვაიმე. მაგენის გამოსწორება არის ძალიან ეს შენი შვილიშვილი ყავს, მაგრამ ჩაქრეული. ხო. თქვენ ახლა ერთი კედელი ჰყოფთ და მაგით სარგებლობთ. ეგენი. ეგ შენი მეზობლები. კიდეც გაგლახავს. მიტოა ჩხუბი სულ კაცო, შენ თუ ხო მე თქვი არაფერი დაუშავოს თქო ამას ვეუბნები სულ კაცო არ მოკლას კაცი თქო. ბაბუამისი არ მოკლას. ეს მარინა ჩხუბობს. შენი შვილიშვილი მერე კაცი ამას ისე ტეხი მოტეხილი კიდე აქ არის. კატას თათი ქონდა მოტეხილი. იძახის გაკლია ავადმყოფიო ვინ არის კაცო რას გადამეგიდა? მერე აგერ შენ გაიმეორე მისი სიტყვები. ამისთვის რას ის შენ მომერიდე მე წყაზე რომ დამეხმარე. მე არ არა არ დამინახოსო იმანო იმ დათო როსტიაშვილმაო არ დამინახოსო შენ რა ფერი ყავი აგერა შეშინებული. გაშინებენ ეგენი იმიტომ რომ მე რას მაშინებენ რა ომში მე არ ომში ვიყავ მე ორი წელიწადი. მაგაზე კი არ გაშინებთ კაცო იმას დაუნგრევო იმას იქა რო გაქვს ის შემოღობილი და ის ჩვენ დაგვაბრალა ვითომ ჩვენ გიჩივლეთ თქვენე და დათო იძახო და გიჩივლიათ კაცო ჩემზე კი არ მე ამაზე მაქვს საქმე აგერა რო არის ეს ჩაბიჭულებული ჩემ გვერდზე შენ საფთან მე რა საქმე ის შემოღობილი რო არის ხო იმაზე აქვთ პრეტენზია. ის ეგენი დაბადებულები არ იყო არც მამამისი არც პაპამისი ვაფშე აქ არ იყვნენ თბილისში არ იყვნენ ეგ არა ომიანობის დროს შემოსულან თურმე და ავტომატები და ქურდი ყოფილა ის დათო დიდი მაგის ტრაკმა ქურდები არა ეგენი არ და ესე რა ვიცი ასე ამბობენ ქურდები იყვნენ. ქურდობდნენ ომიანობის დროს. რა ქურდი არის ეს ქურდი? ქურდია. ეხ რა ვიცი ერთი რა. დადიოდნენ რომ ავტომატებით. ხო, დედი მაგის ესენი ეს ძმები არ არის. არა, საკუთრებაში ვნახე მე, აი ის რო რას იძახიან ამათ იცი? 94 წელი. მეზობლებს მოახსენებ, მეზობლები მე პატარკები ხეცები არიან. პატარკები ხდებიან. ასე მეზობლებმა არ დაძაბოთ მაგენი. შენ სავიცი არ მოვიდნენ გვერდში ურამე ამ. მე ვის გვერდში ვდაბდი? შენ გათამაშებენ ისე. არაფერი. მომეცი მე იმის გვერდში რატო? რაზე რა მაქვს რა მე მეგობრობენ თუ რა რას მოგცემ შენ სამსიანი არა მომისმინე. პროტი და ძმებს იღებს რა რაყი. ა? შენ რას მოგცემ სამსიანი რა? არ იცი მაგრამ ეთერას მაგენმა წაართვა ის ოთახი და თბილისის კალი. ეთერი ვინ არის? ის ვინც ის კაიშაო. ჰა? ჩვენთან რო ქონდა თქვენი ამხანაგობის წევრი კაცო. თქვენი 198. რა გვარი იყა? კაიშაური, რა არ იცი, პოლიციელი, ყოფილი პოლიციელი, ადვოკატი, მანკლიერი. რა არ იცი კაცო, რა შეიძლება დაგავიწყდა ეგ. ეს ამას რო ფლობდა ამას, ჩემი. ხო, დამისეული ბინა. რომელი ეგ, რომელი? ქალი 85 წლის არის, 86. სადაც ცხოვრობდა, სადაც დიღმის მასივში ცხოვრობს, დიდუბის გამგეობას, ოღონდ აქ ქონდა თქვენი წევრი იყო, კაცო, თქვენი ადვოკატი იყო ბინის. 199-ის, დავით აღმაშევა და 199, რა არ იცი მაგათი რამე საქმება რამე საქმება. თქვენი ადვოკატი იყო და ეგ აღარ იცი. ვისი თქვენი, ვისი თქვენი? ვისი და თქვენი ბინის ის იყო ადვოკატი, კაცო. ამ ხან თქვენ ხო თავმჯდომარე ყავთ. ეს იყო ადვოკატი. ეგენი არ ვიცი მე მაგათთან არავისთან არ მეგობრობ. რაფერ არ იყო კაცო 100-ია. ეს არაღა არა ვერა რა შეშეში არც აბოლამს არც ანთია. იყოს არ არა შევიყიდო თუ არც ანთია. აი ეს ცოტა გასცი ცოტა იქით. ის არის გიჟი თუ ვის აქვს საბუთი კაცო? მაჩვენე. არა ძალიან აი ეგეთკენ გასცი რომ მოეკიდო. მოიცა მარინა არის, მარინას აქვს საბუთი თუ ვის აქვს კაცო? თუ დურუს აქვს. დურუს კი არა. როსტიაშვილს აქვს დურუს, ესა საბუთი, თეთრი ბილეთი თუ რა აქვს? წავიდე მაინც და ბრძნერები ჩემ ოთახის გვერდზე დაჯდნენ კაცო. წავიდე მეორე. გაჩერდი ახლა შენ ახლა. ვინ მაიყვანა? მამიშინი ახლა მაგას ილაპარაკები მერე მამიშინი შენ საბუთის გარეშე არავის არაფერი არ დაუჯერო. ეგრე არ არის კაცო. გაჩერდი მაგას გილიო არავისი არ არისაო ესნი ქალი. ასე თქვი არავისი არ არისო. რომელი ადგილი? აი სადაც ახლა მე ვარ იქ. სადაც მე მოზომილი ვარ. ხო, ეგ არის ახლა მიმდებარედ კაცო. მოზომილი არის ესე, კაცო, იქამდე ტრუბა არის, რათა სიკვდილი არის და ცოტა იქით. მერი აგენმა მოჭრა და დატოვა, მეტი უნდა შეეტოვებინა მალე, მაგრამ მე მგონია ჭიშკარი რო გაკეთდება მერე. აგე რა ხო აქ ხედავ? დინამოზე დადის ერთი ქალი. რა ამბავი საბუთებია რუსი ქალია. უნდა გავიცნო და მაგ რუს ქალთან გადავალ საცხურავზე. აქ კიდე და გინდ ტრაქში აქვს მე აქედან მოიცადე, მაგ შენ სახლს რემონტი უკეთდება თუ არ უკეთდება? სახლი დაბზარული რო გაქვს. რა არის? ე რა ჩემს მე იქითკენ დავალ მშვენიერი ქალია. ვიღები მაგათა ქმარი იქ დაეღუპა აფხაზეთში თუ არა, შვილები რუსეთში და არის მარტოხელა ქალი. ჩემზე არის ერთი 5 წლით პატარა. ვიქნებით ორი ერთად საჭმელს მომიმზადებს, მე პენსია მაქვს. ვიქნებით კარგად. აქ თავ თავში ქვა იხელონ რაც გინდა გაკეთებ. მაგას შენ არ გააკეთებ. რატო არა თუ? რატო არა რა მიშლის? აი რა აქ რა მაკავებ? რა მაკავეს მე აქ? ეხლა ის ქალმა არ გადაიფიქროს, ეგ მესინე რო არ გადაიფიქროს. მერე დვოზე გადადი. ჰა? დვოზე გადადი მერე. ეხლა თუ არ იტყვი მოიცა ქორწინდები. სხვისი. აბა რატო კი დაქორწინდები. რა ქორწი რა ეს ქორწი მივალ პროსტო უბრალო რა ქორწი რა 15 წლის კი არა ვარ. რატო რა 80 წლის ვიღაც ქალი. მაგას შენი საქმე არ არის რატო? არა. რატო ხელს 80 წლის კაცი რა ქორწილი ერთად ვიქნებით მე მორჩა. ა ისე პროსტო. ხო პროსტო მაგრამ ქორწილი არის. აბა მაგ ხო გაილანძღები საყვარელობა გამოდის ეგა კაცო. მაგას ხელ რა საყვარელი. გაგლანძღავენ ესენი. მე რო წავალ აქ ვიცი რა საქმეა სად მივდივარ. უიმე. ვიცი რა საქმეა. ვიცი რა საქმეა. ხო მაგრამ იტყვიან ჭორიკნები არიან მათ ილანძღებიან. რაც გინდა იყბედონ, მე ჩემსაც გავაკეთებ. ია რო იყბედონ და ეს. 80 წლის კაციო თუ 93 80 წლის კაცი მე ვერ დავდივარ. მე მოვლა მინდა. წამალზე წამალ მომიტან, ხო. ხო, მაგისთვის, მაგრამ რა მაგრამ მე კვალზე შეიძლება ცუდად გაქვს მე კარგად აი წავალ წამალს მიყიდი. წელი თუ მტკივა იმ გამიზენებს ან რაღაცას გამიკეთებ. მე მაგ ქალს გამოვიყენებ. მომივლის კაროჩე რა. მე მომივლის. ხო, მასაჟებით ეს რუსი ქალი არის ის არის. ექიმია, მოხუცებული ექიმი იცის მასაჟებით, მასაჟებს გამიკეთებს რა არ გინდა ეს მასაჟები არ მასაჟები აღარ არის, არ შეიძლება. და ხალხი დახოცა მაგ მასაჟებმა კაცო. სისწარვებს უნდა მოვიარო. კაროჩე საჭმელს მომიმზადებს. მე წავალ ვიყიდი პროდუქტს ეს გამიკეთებს საჭმელს. აჰა, არ უნდა კაი მასაჟი თანახმავად. ვიყიდი ის რა კარტოფილი, ზახვი რა ქვია იმას ხორცი გამიკეთებს სოუსი. მოწა ახლა მომისმინე, მაგას ლაპარაკობ და. აი. დურო თუ ვიზელამა. მა უგერო. ვერ სიმოგორა მე. სად წავიდა ეს? ნუ. რა უყო კაცი? ვინ ლაპარაკობს? მაგენ ისიო, ეს კი არაო. ეს კი არაო, აქაო. იქ რომ არიანო, ეგ ჩვენ და მას რო არ. ისიც არ არის რაღაციო. რომლები, ვინ ლაპარაკობს? ივან, ივან. შენი მეზობელი კაცო, ერთი კედელი გვყავს. ჩემო მეზობელო, დურუზე იძახის, დურუზე. ილაპარაკა და შენც ეგ მოკლედ აქ შეიძლება დარგენ და უსმენი იტყვის აქ შენ არ იკაბე. დურუ მურუ არ მე ექვსო. მე ხო დადგება და შენ ამასთან ლაპარაკობ ის ერთმანეთს. მერე გეშინია კაცო. მე არ მეშინია, არ მინდა მეყბედო ბარე ისე და რატო რას გიზამენ რა მაგ მე რას მიზამენ? მასე ახლა შენ რო თქვი ქალთანო, ქალთან რო წახვალ და ის იტყვიან კაი, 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 კაი. ქალთან წავიდაო, არ ეხლა მოვესმინე. შენ გაგლანძღავენ, გაგლანძღავენ მაგ. რო იტყვიან მე ქალთან წავალ თუ ეს მაგთან ეს ჩემი საქმეა. ვინ მაგას ყვებიარო? ჰა? შენ ეკითხე ვიმე? ეხ კაჩედი. შენ შეკითხე. გაგლანძღავენ, გაგლანძღავენ. შენ რა შენ მე გამლანძღამენ თუ მცემენ შენ რა აგერ იძახის რო იყბედებენო და მაშინ მაგაზედაც დაიწყებენ ჭორაობას, გურამი ატყდაო. შენ რა გინდა მე და ქალთანო წავიდა იმისთვისო, რაღაცეების გამო წავიდაო ეგ. შენ პირდაპირ რა გინდა? სექსები უნდაო და წავიდა ქალთან. რა გინდა, რა გინდა მე იქ წავიდაო შენ რა სამასაჟეც კი არა. აი შენ გეკითხებ შენ რა რა გინდა ვინ გეკითხება? რას აკრეს ის სულელი, აა ასე იძახის, ისინი სულელიო. ო მე ესეც იმეორებს, იმაც იტყვე. მე არ იმას გეშინია არ გაიგონონ რამეო ხო და გაჩუმდი, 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 ვა, რასი გეშინია, მაგეც თუ გეშინია მაშინ. მეთქი კაცო, ვა, ამასთან ვლაპარაკობ შენ. აღარ ყოფილხარ მაშინ საერთოდ, რა ვიცი, შენი კაცი ხო ხარ, რად გინდა, მაგეს უყურებ, მაგე საზიზღარ ხალხს. გაჩერდი, გაჩერდი. აჰა. გაჩემდი მე, ამას გაჩემდი რა. ამას მარირა იძახის. აი ეს იმეორებს ავადმყოფიო კაცი. ავადმყოფი მე ფეხით ვარ. გაჩუმდი მეთქი, გაჩუმდი, ახ ხო ხედა მაგ გელაპარაკებ. ტვინით ავადმყოფი. სხვანაირად. ოი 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 გურამი. ოი ოი არ უნდა რა გინდა კაცო, ნუ მელაპარაკები, შე მორჩა კინო. რა არის იყბედონ მერე კაცო. ვა, რაც უნდათ ის უქნია. მაგრამ გეშინია, გეშინია, მაგენი შენ გეშინია. გურამი, ე, ფეხი გადაბრუნდება რო აწვევი მაგას. ა მაგას არ ვაწვევი მე ქეშაზე ვარ. აქედან იქამდე ნახევარი მეტრი. არა, არა კაცო ამას რა. არა, არა კაცო. ფეჩთან რა მინდა ახლა არა, ხო, აგრე იყოს გაჩერდი. ეიქცევა. ახლა. არავინ დამინახოს, არავინ არ რა გინდა ის მიხსენე სხვა, რომ ეს გატერორებენ, გაშინებენ მაგენ თქვენ. თქვენ ოჯახს. ექიმთან გააშენჯინე ნორმალურია. ჩემს მაგივრად ეს ახლა მას ჩემს მაგივრად ლაპარაკობ, ჩემს მაგივრად. მე მოούλი ჩემ თავს რა გინდა ვა. მასპრობს ეს. მოდიხარ ადამიანო და ჩვენ მეუბნები რომ ესეც ისიც არ რომ მორჩა კინო. აღარ არაფერი არ ჭირს ე იმას გინდა. მაგაზე ნაკლები მე განათლება ხო, მაგრამ შემოვლილი ქვეყანა კაცო. თუ გაქვს განათლება, აგერ არის მე საბუთი, გაჩვენე და ყველაფერი. ვინმეს გაჩუმდი კაცო ვა. ხო. შენ არ გესმის გაჩუმდი რა არის კაცო ვა. განათლებული რო იყო წაიკითხავდი აგერ. ნაგეს კი არ დაუჯერებდი, ვისი რა არის. შემოყარა ეს ნაგავი, შემოგვიყრის, დაგვიტვირთავს მიწას და მიწა გაქვს შენ უშველებელი, ეზო გაქვს, თქვენ კაც ბინას. მაინც აქ მოგაქვს კიდე საერთო ეზო არისო. არის ეგერ საბუთი შედი კაცო, შენც ხო გაქვს საკუთრება და ნახავ იქა. ხო გაქვს ადამიანო, წითელი ხაზები გაქვთ. 1050 კვადრატული გაქვს. გაჩუმდი, გაჩუმდი. ბინა უფრო სწორად თქვენი 1050 კვადრატულია. რა თქვი შენ რა არის? ერთი კედელი გყავს და გეშინია იმ როსტიაშვილის აბა ახლა. არაფერი მაგენ ისე არ გეიჟერება რასაც ამბობ. და თუ კი იტყვის რამეს, დამამტკიცებელი მოგცეს და გაჩვენოს, რომ ეს ჩემია. ასე უთხრა ამას. ყველა ფრანტის მოგეხმარება ხო. და გააკეთებ ყველაფერს. მაგეს დავაჩაგრიებ ახლა თავს და ვალანძღებ, აგე მოდიხარ და მისიტყვებს მივიმეორებ, აქ ავანტყოფიო. მიძახე მე კი არაფერი იმა მომაგდება მაგით ახლა ავანტყოფს და მიძახე თუ რა. 12 ხდება, 12 წელიწადი რაც აქ ვარ ჩვენ. მე ეს მთავრობაც კარგი 12 წელიწადში ეს პატარა არ მომცა რომ სადმე რომ ბიჭო მომცა აგერ არის. საბუთია ეს რა არის? მერე უნდა გავაკეთო და შემიშალა ხელი მაგ შემა მეზობელმა, კი ერთი კედელი რო გყოფთ. ნაციონალებია, სულ ყველა შემიშალე ხელი ნაციონალები. ვინ არის კაცო ეს ვერ გავაგებია ამას კაცო. ნაციონალების ესენი გიორგი ვაშაძის ხალხია, ორასი ლარია იყოს ახლა. ახლა მით. რაში მერე მომისმინე, მერე კი ეგერ დადიან აქციებზე. დაგები რაღაც აგდება, სულ ყველაფერი უთხარი კახას. ვინა მიეცითო კაცო, ვინა რაზე უნდა მომცეს? გალანძღეს ეგერ კალათზე ისიო ვიღაცისთვის ბინა მიუწია და ისაო საყვარლებს აძლევს ბინასო. გოგოსთვის მიუწია ვიღაცა ახალგაზრდა ქალის. ჩამოყვა ეგერა ის ხალი. ეგენი ახლა უარყოფენ ამას. მე რო შენი საბუთი უარყო ისია. ლაპარაკობ ეგ გაჩუმდი ამას ხო მაგრამ მე გეუნები აგერ რაც არ მინდა არა ვერ გავაგებინე არ მინდა. ეტა ვინა. ამას ვერ ლაპარაკები და მოდი არ მინდა თუ არ მომისმინეო. მე მეცნიერებათა დოქტორი ვარ, ხარისხითი გურამი მამის. სად წავიდა? ნიჭით ვარ დაჯილდოებული, პირდაპირ მას გიტოვებ. ყველა ადამპყრობს შემიძლია გულსა ვიაგრო. გიყვება მას ის მომაკუთვნებს სასწრაფო კავშირი. და ახლა მომისმინე კიდე უნდა დაგვეცვა მერე ჩვენ ორივე ჩემთან სამომავლობით ვარ უნდა დაგვეცვა ეს, მაგრამ ბავშვობითი ნიმერო რადგან ოფიცერი იყო არ გვიცავს მსჯელს. იმიტომ რომ მიტოვებული ვიყავით ეგ. მე კავშირში ვიყავი ახლა რაიონში როგორ მიკავშირდებოდა. აქედან ქართველები ჩადიოდნენ გულობდი ბიჭები რაც ჩვენ მქონდა. დაჯილდოებულები ვართ. მე რაც შეიძლება რაც შეგნა მაქვს შენ არ იცი. აი მე ხარ ჩვენი ვარ. ჩვენი ვარ, ჩვენი რო გადავადარო, ასე ყველანაირ მეტი არ უნდა მოუვადი. ასე იკეთებდი სანქციას და ვეკუტებოდა და იმიტომ დაგაფასა. გამისმინე მინჭა მქონდა ნათათა. ჩამივიდა და მითხრა ლანარაო მეო კევიო სასიმიტკივილები მაქვო ვარ კაცი მე არ მეძებსო არ დამეძებნო უკუნე გავცემ პატივსო. ვიზ თქვა, ვიზ თქვა. ამ ოჯახზე. ხო. არავინო მე არ მეძებსო ლანარაო. ხოლოთო შენი პატივისცემაო წამყვება ისეთო მე ყველა რომ იკეთებდიო იმ ყველაფერსო რა კაი იყო ისიო და რაუდო და ის სადღაც მე თქვა რომ მიშველი მე შენ ახლა და კიდე გავიკეთებ მაგას. რაფერი უნდა გამეკეთებია როგორი და მითხრა სიმართლე უნებოდა ახლა ჯერ უშლიდენ კაცო ურთიერთობას იცი ხარ შენ? გამოკარგა ციგნებს და აყვირებდა იმას ხო ელაპარაკები ციალას კაცო. რას არიგებ რა? ძალიან ბევრი გაქვს დასარიგებელი. სად წავიღებ კაცო? შევია და მე აუ აქეთ. რათ აძლევდი? აი რათ აძლევდი? არ იცოდი რა ხალხია ეგ ა? რათ აძლევ რა? რაც არის მიშა რო გამიღებ და კარს ასე და მე მაგიები მიყავი. მე უფრო ჯიში ვიყავ, იქა ის ხო გვამკრუნებს ამას. ვინ შვილია? 195-ში ცხოვრობს დავით აღმაშენებელი. ამტყუნებს იმას, ამტყუნებს აღარ მაგ ხალხთან, მაგ ხალხმა პატივსა და რა უთქვია იმედად. საღამო მშვიდობისა. ქალბატონო იადგარ? მიდიოდა გამარჯობა. რა სიურპრიზია გამიხარდა? იადგარს მართლა აქვს სიურპრიზი ჩვენთვის. სასამართლოში მოწმედ ასე დაიბადეს. ვთქვია რომ მე მაგ ხალხსო მიცოთო კუდიო იმათ. ჩვენების მისაცემად დამიბარეს. ერთ გზემ შენ. სად წავიღე კაცო? ერთი ორჯერ მასებს ჩემი სახელი და მისამართი შეატყობინა. მაგათ ექნე ეს ხო? აუცილებლად მოსულიყო. რაღაც მე არა მჯერა რომ დაახურე კაცო, დაახურე ამას თავი, ვიცი რას ვიცი მე კაპიკს არ მოქცემენ ეგეთ რა. მე კი შენ მიეცე იმათმა მოქცენ. ეგ არა მჯერა. ეს პატივი მცემ კაცო, თუ არ მჯერავს ახლა გავხსნა მე და ეს პატივი ამას ვეძობ კაცო, 50 ლარი მაჩუქეს. რომელმა გაჩუქა? ციანამ. გმადლობთ. ციანამ და ყოველთვის მიშამ. თქვენთვის. ვიზას დაკავშირებით გაკეტა რა რა. ხო, კაცო, ავად იყო და რო გარდამეთვალა. ახლა როგორ გიგე? რატო რა არ ქონდა საშუალება თუ რა? არა, თანხა არავის არა ის იმათმა რომ მოგეხმარეს, ეგ არ ამჯერავს. ეს არავის არ მეეხმარება მოგეხმარება. მე ამან მე ახლა რა იტყვის მიგონებ ამა. მართლა ეხა ჩემი კაცო. შენ რომ მოეხმარე ეს მჯერავს, მაგრამ ამათმა რომ მოგეხმარონ ეგ არ ამჯერავს. 50 ლარი აქვს ჩემთან მაგას ახალი და სხვა ახლა შენ რო არ მინდა რასაც გააკეთებ და ხოლმე აი ვიდრე ჩვენთან მუშაობა იყო. მიცვალებული შენ და სად წავიღე და კაცო? დავალ ნახავ ვახშმის საქმე როგორ არის. იცოდა კი იცოდა ჩემი წასვლის დროა. არავით არ შემთხვევაში. ძალიან მე მოგვენახე, ხომ ასე აფერიან? მართალი ადამიანი ვარ. ის სიმართლე მიყვარს მე ეტყვის ვერაფერს მოგათავსებთ. და იმას ვეტყვი კიდე რომ მე ძალიან მოგვენახე. ვაიმე. და ასე ხო შეიძლება ამის თქვა შენს შვილიშვილს ტელეფონით მოუძებნი მე ძიდას. დევითვალე ხომ და ასეა? ვიცი რა თქმა უნდა. ხო და რითი დაკავშირებით რითი ახლა მომისმინე კაცო ხო გითხარი რასთან იყო დაკავშირებული არ გეგადო რომ შენ იქნებ მართლა მოყარეს მაგრამ გლებულობ ხო? ჯერ მისთან დარეკეს. დაკავშირებით მერე ხაჯეროვაჯიქის წერილი მივიღეთ ახლა ეს. მე მგონი ყველაფერი კავშირში ერთმანეთთან. რომ გარდიცვალა, მერე ვიღაც ცდილობს რომ კიდევ უფრო მეტად დაუპირისპირდეთ იაშარანებს. ზემწრისვა ვინ? შეიძლება უნდათ რომ ასე გვეგონოს და თვითონ აკეთებენ ყველაფერს. რა ვინ რას მაძლევს? ვინ? აი ლარიანი ვინ მომცა? დამოდი აბა დამადგენ პირზე. ლარიანი ვინმე მომცა? ლარიანი აი გურამ ჯერ ლარი. აბა შენ ეგ რა შენ ერდოღანი. შენ ასე გიჟი გამოდი რომ ხალხი შენ თავს იკლავ და ეხმარები ყე. რას ვეხმარები რას? აი რა ფული ვასესხე მანქანა მყავს წავიყვანე მოვიყვანე. ელენ, ნილ, სად ხარ? ხო ელაპარაკება ხო? გადავწყვეტე დილამდე დაგველოდო. ლაპარაკი პურზე არ წაუშვებ. რა თქმა უნდა, არა, სახლში ვარ. მართლა ძალიან მზუხარ. წარმოდგენა არ გაქვს რა დამემართა. მაინც რა დაგემართა? ის ქალი ძალიან უიღბლო დღე მქონდა. აი რა ვიცი. მობილური დამიჯდა, როცა შენ გწერდი. წავედი რომ მანქანიდან სატენი ამეღო და მანქანა აღარ დამხვდა. მართლა? გეფიცები, სიმართლეა. ეს პოლიციიდან გირეკ. ლამრო. შეტყობინებაში მომწერე საცობში ვარო. როგორ მოგპარეს ადრე რო უთხრეს. ბებექში გავჩერდი, ყვავილები ვიყიდე შენთვის. მანქანასთან დავბრუნდი და ლამრო, ჩვენთვის რო უთქვი, ანუ ის გურამის უპატრონოები არიან. რა სიტყვით ბატონო მერთაჯან? გარეთ დაელოდეთ. პატრონები კი როგორ აი მთავრობა ჩემი პატრონი. ხო, მე გმირი დედა მყავდა, ბაბუა ყავდა კიდე კაცო ჩემს დედას. სატენი ვიშოვე და დაგირეკე. ვიცი რომ დავიგვიანე, მაგრამ გთხოვ მაპატიე. ძალიან დიდი ბოდიში. მალე, ნილ, დამელოდე. ჩემი ბიძაშვილი მირეკავს. და არის მაგათან. ალბათ ისინიც მეძებენ. ხაზზე იყავი, კარგი? უნდა ვუპასუხო. მაპატიე, უნდა ვუპასუხო. არ უნდა დაყავს. ალო, სად ხარ რამდენ ხანს? ნუ მკითხავ, ისეთ გაუგებრობაში გავეხვიე. ახლა პოლიციაში ვარ. პოლიციაში? რა? პატრონი ვინ არის? რატო? მანქანა მოუპარეს. ეგ არის პატრონი ვინ არის რა? მანქანა მოუპარავთ. მაგე ჩემი პატრონი. რამდენიმე საათია აქ ვარ. ადრე მე რომელ განყოფილებაში ხარ ბიძია მუნირი მოგაკითხავს? არა, არ არის საჭირო, მალე წამოვალ. მანქანა უკვე იპოვეს. ცოტა ხანში მოიყვანენ. დაველოდები და სახლში წამოვალ. მე ჯერ ეს ხუთი საპატრონო არაფერი არ მაქვს გურამ. აქედან პატრონობ ხალხს მე. რა მაგრია? ცოდნა მაგრია, განათლება მაგრია. რაც ვიგი? რომ იძახიან კიდე ამ მომშენ რომელ რა იცის მაგათ ერთ იგია რა მომისმენ მე დამთავრებული მაქვს სასულთანმომგენით ვარ მე ექიმობის გარდა. ამათ მთელი ოჯახი რომ მოაგრო, ერთი ტექნიკუმიც არ აქვს დამთავრებული. ხუთ კაცსა რომელ ინსტიტუტზეა ლაპარაკი კაცო? ამისინე ზესტაფონი კაი დიდი რაიონია და ერთადერთი ქალი ვიყავი. ხო, ზესტაფონში ნოთესეები მყავს მე ზესტაფონში. სანიმუშო ქალი ვიყავი რა, მაგრამ ხო ხაზე. კუას მეკითხები და კომუნისტები ჩემთან მოდიოდნენ სახლში რომ ლამაზ აბა რაგვარი ამ თოფხაზე კაი გვარია, აი თოფხაზე გამიგე. თოფხაზე. ქმარი მყავდა თოფხაზე და მე თვითონ ხუჯაძეც გავიყავ. ხო, მაგას მეგობარი ყავს, როსტიაში სუხიაშვილი. კაცი დააჯარიმეს იქ. იმას ყიდდა. პროდუქტებს ყიდდა კაცი და დააჯარიმა. სანამ იქ დააჯარიმეს, ინსპექციამ დააჯარიმეს. 3 ჰექტარი მიწა მაქვს. მე სოფელი. ღმერთმა მოგვწეს. რომ გადახედავ, იფინობს ყველაფერი, მაგრამ რა მშრომელი ქალი ვარ, იცი მე. არა, შრომელი რო ხარ, რატო ამას ლაპარაკი? შრომელი. წალდი გინდა ნაჯახი გინდა. ლამრო. გინდა, კირკა გინდა, ბარი გინდა. რა ვიცი. შვილი შვილს ატერორებენ ამაზე. იმიდი მომყავდა, როგორ მარინა. აა, გურამ წამხედა. ხო, ეგენი როსტიაშვილი. ისიანი სიმიდი იყო? ახლა მე რაიონში ხო ვცხოვრობ, ზესტაფონში რო შევიდოდი ერთ კვირას. ზესტაფონში ნათესავები მყავს მე, ნათესავები. რაგვარები? ჩაჩანიძეები არიან. ხო, არიან. აა, მე ჩაჩანიძე იყო, უი, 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 მე ბავშვთა ოთახის ინსპექტორი იყო და რისი ინსპექტორი იყო? ბავშვთა ოთახის ინსპექტორი. აა, ბავშვთა ოთახის. მერე მე ვინიშნებოდი მის ადგილზე, ეგ ქალი ჩემთან დადიოდა ხოლმე. ხო. ბავშვთა ოთახის ინსპექტორად. ლამრო, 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 რას აკეთებენ იცი? აი ეხა ამის შვილიშვილზე ზემოქმედებენ ისინი, როსტიაშვილები. რომ ამასო, ვიცი, იმიტომ რომ ზედამხედველობაში მუშაობს კაცი, აქა მერიაში მუშაობს, იმაში, რა ქვია, 179 რო არის, სუხიაშვილი, ნუკრი. იმის მეგობარი არის ეს შენი მეზობელი, ეს მარინა როსტიაშვილი და ესენი, ეს დათო როსტიაშვილი და ამ კაცს ატერორებენ, რომ იმას დაუნგრევენ, გაიგე? იმიტომ რომ იქ კაცი დააჯარიმეს, კიდე კაც საწყალი კაცი. აი იქ სტაიანჩი კაც მუშაობს კაცი რა, რაღაცა პროდუქტებს ყიდის. ხო და დამაჯარიმესო, მაგრამ ახლა იმაზე ნაჩივლელია პროკურატურაზე. ხო რომ გამოუყარე ყველაფერი და რომ აქ მოიტანო შენ ნივთები. ყველაფერს ევიღებ, მაგრამ შენსა სანამ გიეკრე რომ მე. ხო, მაგითი გაშინებენ, ახ შენ მითო გეშინია მაგ იჩივლებს ის როსტიაშვილი. ექიმი ქალია. წავალ მაგას. ხო და მიტომ მიდიხარ, რა ქნას, მაგ იძულებულს ხდიან ეგენი. აბა რა უნდა? მაგაზე არა, მე ჩემი მივდივარ. მაგაზე ახლა რას ფიცავ კაცო შენ? იმათ ჭკუაზე კი მე მაწყობს იმ ქალთან ყოფნა. ეუნებიან შენ შვილიშვილსო, წაიღოსო, გაიტანოსო, რა არის ეს? რა აქვსო, ამასო მოაქვს ამ იმასო, ბაბუაშენს მოაქვს რაღაცეებიო, ნაგვიდანო თუ რა ვიცი იცით და გიყრის მე და მოგაქვს აქეთ ჩვენ მიწასთან, მე აწყობ აქა კაცო. თუ არა რა გაქვს შენ იქ ტერიტორია რომ დააწყო, მაგრამ უშლიან სპეციალურად რომ აქ რომ მოიტანო. მე არაფერ კაცო, მე ქართველი ვარ და მე აქეთ გეუნები და არ გესმის და არ გინდა რომ გაიგო. არ მინდა, არა. ესე არის და რა ვქნა. ასე თქვეს, მაგას მაგ ბინაზე ასე თქვეს, აქ ქალი იყო მოსული, შენც დაგელაპარაკა იმ ქალმა. აქო ცხოვრობდაო სხვადასხვა ნაციის ხალხიო, ზოგი სომეხია, ზოგი ოსია, ზოგი რა ვიცი საიდან არ არის. აქ მაინც დადე გაშრება, აი აქ ზევიდან რო დადე გაშრება. არ უნდა, არა. მაგ სველია. არ გინდა გაშრე? არ უნდა, არა, იმიტომ რომ მე მე კი არა, კაცო, სომეხი. სომეხიაო მაგეო შენზე. შენ სომეხი ხო არ ხარ? სომეხიაო მაგე ასე ამბობ. ხო. მომისმინე სიძე სომეხი ყავდაო. დედა ჩემი იყო რუსი და სომეხი, ხო? რომ მოსკოვში ცხოვრობდა რუსი. რა თმინა მაგ და რუსეთში რატო რა როდის ცხოვრობდნენ? მამაჩემი იყო კასპის რაიონის სოფელი ერთაწმინდა. საიდან მაიგონე სომეხი თათარი? სიძე ყავსო სომეხი მიტოო სომეხი. კაცო, მე ხო ჩაჩანიძეები ცხოვრობენ ზესტაფონში. ზესტაფონში არის. ეგ როსტიაშვილი, ეგ ხო სომეხია, როსტიაშვილი სომეხია, ხო? შეიძლება მიტო ხო არ მეგობრობს ეს ბიჭიც, ეს შენი შვილი. აბა რას ღებულობს მაგ როსტიაშვილი, ყაჩაღები არიან, ნარკომანები, რას მიცემენ ისინი? აგერ მოვიდა და ქული ამას თხოვ. დურო, დურო, შევიდა იქანა ხეები რო არის ახლა გაჩენილი. იმის წასია ქექავდა, ქექავდა, მალავდა კიდე. ნარკომანები არიან, კაცო. სად შევიდა? შიგნით შევიდა ბაღში. ხო. იქ რო ახლა ბუტკა დგას, იქინე ზუსტად. ამათ ხელებით მიწოდა იქედო და ასე იქით იქით. მე კარები ხო, ჩვენ მიწასთანაც ტრიალობს, რაღაცას ინახავს, იქა შენ რო აწყობ. აი ეს ურიკა რო გაქვს, იქ აწყობს რაღაცეებს. ში აქ, იქ ფიცრულში. დედამისი თურევიან. კი არ მიუშვა ესა იქა ფიცრულთან, რა გამოდიქალ უაქეთო. დაგვიშალე, ხალხი მოვიყვანეთ და დაგვიწყეს ჩხუბი. რატო ასუფთავებთ ამასო და რატო აკეთებთ? იქით სამსიანი, იქით ბატონო ეს ისი როსტიაშვილები, რატო აკეთებთ ამას, რატო ასუფთავებთ? ასე ხო არ იქნება, ჩანაგავებულია ყველაფერი. ეგერ ახლა უკან შენობა მიდის, მშენებლობა მიდის. ხო არ ვიქნებით ასე ჩაბინძურებული კაცო? რას გავს რამე დანგრეულია ყველაფერი. ვიღაცა ზუსტად არ ვიცი, ვიღაცამ ლაპარაკი იყო გუშინ წინ, ვინაც აძლევენო, მაგრამ არ მიდიანო. რა ფერ უნდა წავიდეს, სასამართლო იყო ვინა აქ. რაც მინდა? ვინა, ჩემი ვინა, მაგერმა ნაციონალებს მიწა. ა? ვინ თქვა მაგ სისულელე რა ვინა? აძლევენ ვინასო და არ უნდა რომ წავიდნენ. რატო უნდა წევიდნენ? ბიჭო, ანა შეხედე, ა ეს რაც მინდა, ა რაც არ მინდა. არა არა, მე ვარ ხმულებული ამის, შვილიშვილი ვარ. მე ვერ ვყვები, არა, მოიცა, როგორ უნდა დავტოვო, როცა ისტორიულშია ტერიტორია და თან ორი სასამართლოა ჩატარებული. დინას რა ფერი მომცემენ? დინა რა მინდა მე? ქალაქთან ხალხ ვერ გავიგე. ამას ველაპარაკები და არ შემიძლია. კი ბატონო, მაგრამ მე რა ფერ წავიდე, სასამართლო იყო აქა ორი კაცი ჩატარდა. დინაში რა მინდა? ღირს მილიონს. ესე იგი მოვიგე სასამართლო და წავიდე და დაუტოვო იმას, ვინც წააგო სასამართლო თუ რა ვქნა ახლა? და დარჩეს იმას. იმას ჩემი ნაშრომია მithვისოს. ჩათლა ხო და რა გათავსირებებს. იმას უნდა ეგ რომ ესე იგი დარჩეს ეს. ხო, ერთად არიან და ის ვინც სასამართლო წააგო. ეთერი გაიშაურს. ამათ დღეს მიცემს ის. რა მითხრა ის სარგე აქ მოსულიყო მე უკვე პირადად ასე ესენი ხო ხალხი არ არიან ესენიაო ხესები ნაგავებიო. უკრება. მე ვუთხარ იმას კაცო ქალაქის მერს. მე ვუთხარი აქ არის სასამართლო ჩატარდა მე ვუთხარი კაცო და ჩემოთ. სამოქალაქოთი დაუკმაყოფილე ადმინისტრაციის მარჯვენი მფლობელობა მაქვს თქო. კონსტიტუციურად არის დაცული ეს მე უნდა უფლება, ხო. და არა იმან მარინა გზროხამ და ატეხილმა და გინდა იმან სამსიელმა ვინ ვის ეკითხება მე ბინაში მე ბინა არ მინდა. ბინას მე ვიყიდი ცალკე მერე. მე ბინას აქ არა, აი ეს არის საინვესტიციოდ არის აგერ საბუთებში. განლაგდება სახლები საინვესტიციო პროექტი დადგება. და ის კი არა რომ საცხოვრებლად მე არა მე 26600 დოლარი დარჩება. ინვესტიცია იქნება, მაგრამ ეს აქა რაც გითხარი შენარჩუნდება 24 კვადრატი ჩემ ნინოს სახელზე. გეიგე? ნუ, გაუგებარი რა არის? ხო, ახლა მე მგონი არაფერი. ეს უკვე უჩვენოთ მიაკუთვნოთ საკრებულო. როგორც ახლა შენ გაქვს საკუთრება დაცულია 21 მუხლით კონსტიტუციით, ისევე არის ესეც სასამართლო აქტები. 82 მუხლის მეორე პუნქტია. ხო და რა ფერ დავტოვო ახლა ნაშრომი, ორი სასამართლო იყო სამოქალაქო ადმინისტრაციული. საკრებულო ირაკლი ამ კაცს გააგებინე ბიჭო. უზენაესის ის არის კანონის არის შესული გადაწყვეტილება რა ფერ ახლა. მივატოვო, ესე იგი მოვიგე სასამართლო პირთან მივატოვო დარტოვო იმას დარჩეს წაგებულს. და მოგებულმა წავიდეს, მიატოვოს მიწა. არ გეყურება. პროკურატურაშია ქვეყნის მასალები შესული, კაცო. წოუკითხე რამე ბინაზეა ლაპარაკი. მოусმინე, გას რა ლაპარაკი კაცო, ლაპარაკს არ აცრის რა ის რა საკრებულო წამიკითხე მეზგები ვარ მე კარგად. ვიცი, მაგენს რაც უნდა წავლიან გავკრითხე აქედანო და ჩვენ დაგვრჩება მერე მე ეს მიწაო და ნათია უკლებას და იმას რა ქვია ეთერი გაიშავრ თაღლით ადვოკატს. ის აი ის ბანკა რო არის, ბანკაში რა არის რაღაცები. და როსტიაშვილები კიდე და სამსიანები და ხატიაშვილები. ვერ ხედავ. ჰა? ეს ბანკა არის გუხსნე. ხო და რა არის იქ ვერ გავიგე. არ და მჟავია შიდა. რა ის რის მჟავებია? რაღაცა კიტრის. კიტრია? ეს ახლა ვიყიდე საახალწლოდ. კარგია რა. არა მე გამიკვირდი რაღაც არის. წეიკითხე, წეიკითხე. რა უნდა წავიკითხო ის იმის არის. საკრებულოში წეიკითხე, გააგონი ამ კაცს ერთი რაღაცა მაინც. ქალო რეზოლუცია აქვს დადებული და არის და. მერე წეიკითხე. რა უნდა წავაკითხო ადამიანო არის აგერ საბუთები და რა ვქნა ახლა მე? არ კითხულობს და. შენ ხარ ზედამზარი. არ კითხულობს ისინი ზეპირად ეუნებიან და იმას იჯერებს. არა, მიდი მაგე წეიკითხე. მაგენ ის არ არისო. ეს მაინტერესებს ერთი რა ფერწერე. ეგრე ახლა მეც ვილაპარაკებ ბატონო, ჩემია ისი, ჩემია, ამას საბუთი ჭირდება, ეგრე წად არის. მიდი გადიკითხე როგორ მეც ვილაპარაკებ ახლა ეგრე, ბატონო, ის ჩემია, ეს ჩემია და მომტკიცებელი ხო უნდა, ხო ხარ განათლებული? განათლებული როცა ხარ, უნდა გაიგო, უნდა აგერ ადამიანი გაჩვენებს, უნდა სიმართლე აგერ არის. ნახე, ნახე. გეუნება ადამიანი სიმართლეს გიდასტურებს და დაუდასტურებელი და ვიღაცის ტყუილები რა კი არ უნდა დაიჯერო. არა, არა, წააქცევ ყველაფერს ახლა შენი მე დამაყენე რა გინდა არის დგას აქ რა არა, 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 კაცო, იყოს ესე ამას შევდექი და მერე. შეაგდე და გაშლება.